აგერ გვაქვს ჩვენ. და აგერ გვაქვს მანუალი, so ავტომატიკ waterflood-ის. ეს არის ორი low water cut-იდან წამოსული, ერთ დება ნეიტრალზე, ანუ common-ზე, ერთი, რომელიც არის აგერ H 24 ვოლტი, რომელიც low water cut-იდან წამოსული ყენდება automatic water field-ზე. ეს არის ერთი ყენდება H-ზე და feed, რომელიც ყენდება A-ზე. Feed-ი არის automatic water field-ზე და A-ზე low water cut-ი. ეს არის მოდელი safe მოდელი 400. Safeguard model 400. ესე დავაყენეთ ჩვენ low voltage-ში. 24 ვოლტიანი არის ეს automatic water field-ი, რომელიც low water cut-ი აწვდის სიგნალს, როცა ჩამოცდება წყალი დაბლა დაამატოს და შეავსოს ბოილერი. ესე იგი, აგერ არის ეხა ეს ტიმი ორთქლი გარბის ზევით. გარბის ზევით აგერ არის გავარვარებული. შეხვედრის წერტილი ამათ არის აგერ T. აი აქ უკვე ცხელი აღარ არის. ეს ტიმი. ეს ბუნდება აი აქ ჩამოდის და შედის ბოილერში წყლის სახით. აქ ეჭედებათ რითერნი. აი აქ ეჭედება ხოლმე რითერნი, აი ეს შემოსული წყალი აქეთ გამოვიდა და ჩვენ შევცვალეთ ვალვიც გაჭედილი იყო. აქედან გამოაქვს ნაგავი. აი იქ იწრიტება ბოილერს. და დავამატებ აგერ, ხო. აი ეს თქო ხო, ამას ქვია ერთპაიპიანი სტიმი. ეგ რა სასუნთქი რო იცოდე. ის წეღან მაგის სუნთქვა გვესმოდა ჩვენ. ხო, გშინავდა მაგ. ხო და აი უკან დაბრუნებული წყალი თქო, აი აქეთ იწრიტება, იქეთ კი ვეღარ წავა თქო, იმიტომ რომ ის აქეთაა დაქანებული, ხვდები, სპეციალურად დაქანებული. უკან დაბრუნებული აგერ არის ის წყალი, რომ ეგ რა სასუნთქი წეღან ვახსენეთ, ჩანს აგერ დაბრუნებული წყალი აგერ რითერნში შემოდის და კიდე ერთი რაღაცა, აქ რო პირდაპირ ჩვენ ცივი წყალი დავახვედროთ ამას, გახეთქავს ბოილერს, არ შეიძლება. აგერ ხდება მათი თანხვედრა. ტესთან მიმართებაში აგერ არის თანხვედრა და უკვე შედის გაგრილებული ბოილერში. სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო. შევცვალეთ აი ეს ავტომატიკ water field-ი.